2024 წელი საკმაოდ ისეთი ტრანსფორმაციული და გარდამტეხი წელი არის, ცვლილებების, სიახლეების, ინოვაციების წელი არის. ერთგვარი გზა არის ახალ ეპოქაში და ახალ პროცესში გადასასვლელად. დრაკონი ეს არის მისტიური ცხოველი და დაკავშირებული არის აღმშენებლობასთან და კეთილდღეობასთან და ყოველთვის დრაკონის წელს ემთხვევა ნაკიანი წელიწადი და ყოველთვის არის ხშირ შემთხვევაში გარდამტეხი წელი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი წელი, იმიტომ რომ ბოლოს მწვანე ხის დრაკონის წელი იყო 1964 წელს, ანუ 60 წლის წინ. დრაკონი არის ძალიან იდუმალებით მოცული არსება, ის შეიძლება ვნახოთ მითოლოგიაში როგორც თასში, ასევე ხმელეთზე, ასევე ზღვაში და შესაბამისად მას ძალიან უყვარს ასე ვთქვათ რაღაცა დამალობანოს თამაში და აქ შემოდის ჩვენი ეს იდუმალებაც და ამიტომაც 2024 წელი იქნება სიურპრიზებით სავსე. მწვანე ხის დრაკონი ასოცირებული არის წარმატებასთან, ახალ პროექტებთან, ბარაქასთან და მოკლედ ძალიან ბევრ ახალ შესაძლებლობას გვპირდება. მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ მივიღოთ რაღაცა კონკრეტული გეგმები და ვსახოთ, გადაწყვეტილებები მივიღოთ და ჩვენი მიზნებისკენ ძალიან ისე თამამად ვიაროთ. არ უყვარს ხის დრაკონს ესეთი ცოტა ზარმაცი ადამიანები. გარდამტეხი პერიოდი იქნება თებერვლიდან, როცა უკვე დგება დრაკონის წელიწადი და ეს იქნება ცვლილებების პერიოდი და თუ ამისთვის მზად არ ვიქნებით, რა თქმა უნდა, თავიდან ცვლილება მაინც შეიძლება სტრესულად მოგვაჩვენოს, მაგრამ აუცილებლად უნდა გვახსოვდეს, რომ ეს ჩვენი კეთილდღეობისთვის ხდება და ამიტომაც უფრო ღიად უნდა შევხვდეთ ამ ცვლილებებს და მარტი და აპრილი იქნება განსაკუთრებით იღბლიანი თვეები. ნუმეროლოგიურად ეს არის 8-იანი, ანუ 20-24 ჯამში არის 8, რაც ნიშნავს კარმულ წელს. კარმული წელი არ უნდა გავიგოთ ისე რაღაცა ცუდს უნდა ველოდოთ ხო სამყაროსგან. 8-იანი არის საკმაოდ უსასრულობას აღნიშნავს 8-იანი. და ტაროს არკანის მიხედვით არის სითამამის და ადამიანების შინაგან რწმენას და ძალას იპოვიან საკუთარ თავში. კარმული პერიოდი არის გაზაფხული და შემოდგომა 25 მარტიდან 8 აპრილის ჩათვლით, როდესაც დაბნელების კორიდორი არის სასწორი ვერძის ღერძზე და აქ მოგიწევთ საკუთარ პიროვნებაზე მუშაობა, რეალურად საკუთარ სურვილების გამორკვევა, საკუთარი იდენტობის აღმოჩენაზე. ა შეიძლება იყოს გამოწვევები, რომ მოგიწიოთ ხვას გაუწიო ანგარიში და ამის ხარჯზე საკუთარ სურვილებზე უარი თქვა. ყურადღება უნდა მივაქციოთ იმას, რომ ეს არის წელი, როდესაც უნდა გავრისკოთ. ანუ ის ადამიანები იქნებიან ამ წლის ფავორიტები, ვინც გარისკავენ, რადგან აღმავალი კვანძი ყავს ლიდერ ნიშანში, ეს არის ვერძი. და ეს მოითხოვს ჩვენგან მეტ რისკიანობას, გამბედაობას და ცოტა მასკულინური ენერგიების გამომუშავებას. შეგვიძლია რომ ჩვენი წელი, ასე ვთქვათ, დავიწყოთ იმით, რომ ძველი წელი გავაცილოთ კარგად, ეს შეიძლება იყოს დაკავშირებული იმასთან, რომ შესაბამისი ფერები ჩავიცვათ, მაგალითად დრაკონს ძალიან უყვარს მწვანე და ყვითელი ფერები, ამიტომაც შეგვიძლია 60 ჩავიცვათ ამ ფერებში, როდესაც ძველ წელს ვაცილებთ, ან გავაწყოთ სუფრამ ამ ფერებში. ასევე ძალიან კარგი იქნება, რომ ძველი ენერგიისგან გავწმინდოთ ჩვენი სივრცე და ძველ წელს დავუტოვოთ, ვთქვათ, ის ნეგატივი, რაც შეიძლება რომ იყოს ჩვენ გარშემო. 8, 14 და 21, ეს არის იღბლიანი რიცხვები დრაკონისთვის და შესაბამისად ამ თარიღებში შეიძლება რომ უფრო სიამოვნო სიურპრიზები გქონდეს. ანუ 2024 წლის პირველი ნახევრის გამორჩეული ნიშნები იქნებიან კირჩხები და კურო, რადგან ორი სოციალური პლანეტა, ესე რომ ვთქვათ, ასაფორთებს ამ ორ ნიშანს და წლის მეორე ნახევრიდან უკვე ივნისის დასაწყისიდან უკვე ტყუპები, რადგან გამარჯვების, გაფართოების და ბედნიერების პლანეტა, ესე რომ ვთქვათ, გადადის ტყუპების ზოდიაქოს ნიშანში და შედარებით უფრო კარგი პერიოდი იქნება ჰაერის ნიშნებისთვის და განსაკუთრებით ტყუპებისთვის. ასევე ზაფხულში გვაქვს მოვლენა მნიშვნელოვანი, რომელიც გამოიწვევს, ესე რომ ვთქვათ, სოციალურ ასპარეზზე ცვლილებებს. ბევრი ცვლილება მოხდება იგივე პოლიტიკურ სფეროში და საბანკო სფეროში. ვინც მოახერხებს, რომ გაბედული ნაბიჯები გადადგას, ვინც შეძლებს, რომ თავისი ღირებულებებისკენ, თავისი სრულებისკენ პირდაპირ წავიდეს და თუნდაც არ გადადოს მეორე დღისთვის, მათთვის იქნება გამარჯვების და წარმატების მომტანი. და რაც უფრო სიახლეებზე ადაპტირდებით და ცვლილებებზე იქნებით, ცვლილებების მიმართ იქნებით მიმღები, ყველასთვის წარმატებული წელი იქნება. სიტყვა კოლექტიური იქნება ყველაზე მნიშვნელოვანი 20-24 წლიდან მომავალი 20 წელი.
იმიტომ რომ მერწყულის ნიშანი ეს არის ურანის მართველობის ქვეშ მყოფი ნიშანი, რომელიც ნიშნავს პროგრესს, ინოვაციას, მოულოდნელობას და კოლექტიურს. შესაძლო კონდეს რაღაცა სახის რევოლუციები გლობალურად, სადაც თქვა მთავრობას, რომელსაც აქვს ძალიან დიდი ძალაუფლება, ეს ძალაუფლება ნელ-ნელა გადანაწილდეს ადამიანებზე და უფრო მეტი ისეთი ცვლილება გველოდება, რომელიც სოციუმის საკეთილ დღეოთ მოხდება. ეს ხდება 20 წელიწადში ერთხელ, ეს პლუტონის გადასვლა ახალ ნიშანში და გადადის მერწყულში და მერწყული ერთ-ერთი ყველაზე, ესე რომ ვთქვათ, რევოლუციონერი ნიშანია და განსხვავებული 12 ნიშანს შორის. ამიტომ ველოდებით, რომ პოლიტიკურ ასპარეზზეც დიდი ალბათობით უნდა მორჩეს ერთპიროვნული მართველობები, ხალხის ძალას და ზოგადად საზოგადოებრივ ხმას ექნება უფრო მეტი ძალა და მნიშვნელობა, ადამიანები გაერთიანდებიან სხვადასხვა თემების და აზრის გარშემო და ეს იქნება პერიოდი, როდესაც ერთი ყველასთვის და ყველა ერთისთვის რაღაცა ხალხს გაუჩნდება სურვილი, რომ შედარებით უფრო ჩაგრულ თემებს, ესე რომ ვთქვათ, დაეხმაროს, მიმღებლები გავხდეთ. რადგან 2025 წლიდან პლანეტა პლუტონი, რომელიც არის ტრანსფორმაციის პლანეტა, რომელიც საკმაოდ ნელა მოძრაობს, 20 წლით გადადის მერწყულის ფაზაში და სრულად იქნება იქ, რაც იმას ნიშნავს, რომ ინოვაციების, სიახლეების, გაციფრულების ბოლომდე პერიოდი არის და აი ზუსტად ეს 2024 წელი არის ეს მონაკვეთი, რომ უნდა ვისწავლოთ ახალ ტალღაზე როგორ გადავიდეთ და ახალ ტალღაზე როგორ ვიცხოვრავთ. 2024 წელს განსაკუთრებით კარგი ქვა იქნება ციტრინი, რომელიც როგორც ვთქვით, რადგან ყვითელი არის ჩვენი დრაკონის ფერი და თან ჩვენი ციტრინიც არის ყვითელი, იქნება ძალიან გამოსადეგი. ისედაც არის ერთ-ერთი ყველაზე იღბლიანი ქვა, არის ძალიან წარმატების მომტანი, ბედნიერებით გვავსებს, თავდაჯერებულობას გვიმაღლებს, თვითშეფასებას გვიმაღლებს და კარიერულ წინსვლაში და ფინანსებში ერთ-ერთი შეუცვლელი ქვა არის რეალურად. ამიტომაც ეს ციტრინი იქნება ის, რომელიც იქნება ერთ-ერთი ტრენდული მინერალი ამ წელს. მინდა ყველა იმ მაყურებელს ვურჩიო, ვინც ფიქრობს დრაკონის სიმბოლოს შეზენას საახალწლოდ, ძალიან მნიშვნელოვანია, სად დადგავთ ამ დრაკონის სიმბოლოს. საუკეთესო არის, რომ ან კარისკენ იყურებოდეს, ან ფანჯრისკენ, იმიტომ რომ თუ კი რაღაცა კარგი გვინდა, რომ მოვიზიდოთ ჩვენ ცხოვრებაში, ის მოიზიდავს, ხოლო თუ კი რამე ნეგატიური მოდის, ის პირიქით შეაშინებს, იმიტომ რომ ძლიერი ისეთი ცხოველი არის. აღმშენებლობის წელი იქნება და აი გადაფასების პერიოდი იქნება. ბევრი ადამიანი თავიანთ მსოფლმხედველობას შეიცვლის, გადააფასებს და ასევე რაც იქნება მნიშვნელოვანი, წლის მეორე ნახევრიდან სულიერი განვითარების გზაზე დადგება ძალიან ბევრი ადამიანი და სამყარო შეხედავს სხვა თვალით.